ახლა შემოხდა ძალიან ღადაობა. ველოსიპედით მივტასავებ და ორი რუსის თვრალი გოგო იჩითება და ანუ არ გაიწიეს რა. მეც მე მგონი რომ ёб твою мать, გოგო მითხრა და ეგრევე მეთქი შენ წამოვიდა უდარი, შას უდარ ბუძე თქო და ეგრევე ჩვენი ძმა გამახსენდა იმ რუსის გას რო ტენა და მეორე დაქალმაც უეჭველი ნუ ეგრევე ის გაახსენდა და აუ არ ტენოსუ ახლა არ გასისხლოსო და არა და ანუ ვაფშე არ ვაპირებდი გასისხლოს იასნა, მაგრამ ანუ მეთქი forbidden რა, ёб твою мать, ჩვენთან საქართველოში დედაზე გინება არ მოსულა მეთქი რა და ძალიან ისე მეგობრულად, ასე რომ რამხელა ერთი ადამიანის აი როგორ გმირობა რა იდეაში რა, კაცმა თავის თავი გაწირა თავისიანებისთვის და ნუ რა ქნა იდეაში რა, ანუ გადაეკეტა და ანუ იმდენად გაწირა, რომ ქალსაც ხელი გაარტყა რა. ხო და არ დავიწყებ ახლა იქ მოსულა არ მოსულა, კაროჩე, მაგრამ ნუ ფაქტი ის არის, რომ მისი მოყვასისთვის ისე გადაეკეტა, რომ თავის თავი ციხეში აღმოაჩინა რა. უსურვებ მაგ ადამიანს წარმატებას და მალე გამოსვლას რა.